პირველი ვინც გამოაცხადა რომ მერობის კანდიდატი მე ვარ რომ ბატონი ზაზა ხატიაშვილი არის და რადგან ახლა დღეს გადაფარვა მოხდა და ამ რუსებმა არ მოგასვენებენ ეს ისინი საერთოდ იმპერიალისტური გარემოცვა ყავს და ალბათ საჭიროც არის რომ ყველა მერობის კანდიდატმა თავის პოზიცია დააფიქსიროს აი ამ გრანდიოზულ და სულისშემძვრელ აგრესიასთან რაც მოხდა 8 წელსა და რაც გრძელდება აქ რამდენი ხანი არის და მე ვფიქრობ ინტერესმოკლებული არ იქნება ყველა მერობის კანდიდატმა თავისი პოზიცია დააფიქსიროს საშინაო საქმეებში, საქალაქო საქმეებში და მით უმეტეს საერთო საქართველოს საქმეებში. ყოველ შემთხვევაში აი გულწრფელად გეუბნები ზაზა რამდენი წელია ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ. პატარობიდან მახსოვს რომ ეს რუსების ბედოლათმა ემან წარმომადგენელმა აქ იმასთან შეყარა სიონის ტაძართან ქართული თავადაზნაურობა და საუკითხა ის манифеסטი. ტიროდნენ ეს ძველი ბედოლათი თავადები და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური არისტოკრატი. იმის მაგირად რომ დარეოდნენ იმ ერთ პოლკს ამოეხოცათ. რაღაცა უცნაური ფონი იყო, რატო იცი სულიერად დაცემული იყო იმ პერიოდისთვის თან მით უმეტეს ჟამიანობა იყო. და რიგი ფაქტორები ისეთი მუშაობდა რომ აი არ ვიცი რა რაღაც სასოწარკვეთილი ერის დაბეჭდილებას ტოვებდა და არა ვარ ჩვენ ესეთი. დღეს საკმაოდ ძლიერი არის ქართული საზოგადოება, საკმაოდ გონიერი არის ქართული ესე ვთქვათ გონი და არ არის სწორი ახლა ეს რაღაცა იმპერიალისტურ პლასტინკას ატრიალებენ რუსები და ეგუბედურები ძალიან ემსგავსებიან ბიზანტიის იმპერიას. ბიზანტიის იმპერია ანუ ოფიციალურად ხო მე-4 საუკუნიდან გაიყო რომის იმპერია. ხო და ნუ 600 წელი მაინც ებრძოდა დაამერწმუნეთ ხალხო აი როგორც იმებს რა ქვია აღმოსავლურ აგრესიას ებრძოდნენ ისევე გვებრძოდნენ ჩვენ ერთადერთი გამონათება და დიდებული რაღაცა მოხდა როდესაც გიორგი პირველმა მოუგო ომი იმას ვასილი ბულგართურელს და იქედან მოყოლებული გააცნობიერეს მაგ იდიოტებმა რომ ჩვენს ქრისტიანული სივრცის ნაწილი ვიყავი და პატივი უნდა გვცენ და სხვა შორის მე როგორც ვიცი აკრემები დატვირთული ვერცხლი გამოაგზავნეს და თქვენ რადგან ესეთი მართლმორწმუნე ქრისტიანები ხართ ჩვენ აგიშენებთ საკათედრო ტაძარსა და სხვა შორის იმის შემდგომ ქართულ ბიზანტიურ ურთიერთობა მართლა ცივილიზებულ ქრისტიანულ სახელმწიფოთა ესე ვთქვათ სისტემაში მოექცა და აი რუსები სანამ ამას გაევლიან 200 წელია ფაქტიურად იდიოტურად გვექცევიან და აი მე მინდა ზაზა შენი პოზიცია დააფიქსირე ახლა მე მოკლედ გეტყვით ხალხო აი დაუკვირდით რა ახალი რეალობიდან გამომდინარეო აღიარეთო ესე ვთქვა ნუ და თავდაუსხმელ ეს კი გამოყარეთ ჩვენი ძალებით აფხაზებმა გამოყარესო ჩვენი ძალებით ოსებმა გამოყარესო აღიარეთ ეს ტერიტორიებიო და თავდაუსხმელობის ფაქტი დადევითო ნუ იდიოტური ისა ლოზუნგი რა ფაქტიურად გვეუბნებია რომ ეს ჩვენ გადმოგვეცითო ეს ტერიტორიებიო ის ერთი კრეტინი ყავთ მაგათ კალაშნიკოვი რატო გონიათო ქართველებს რომ ჩვენ აფხაზებს და ოსებს აუბრუნებთ ჯერ იმ კალაშნიკოვმა გასცეს პასუხი ეს მისი სიტყვებია თუ მთელი რუსული იმპერიალისტური საგარეო პოლიტიკის ესე ვთქვათ ხედვები არის და ბოდოები არის არ არის სწორი რუსეთი აი მართა ბრიყულად გვექცევა და მეცინება კაცო ამერიკის ელჩმა უფრო ლაკონურად ჩამოაყალიბა პრობლემა ვიდრე ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო არ წვადი დაწვა და არ ჩაფურინო არ არიან ეს სწორი გამოეკვეთათ ბევრი რამე არ მომწონს ჩვენი სახელმწიფოს ესე ვთქვათ რა ვქნა რეალურად დღეს მთავრობას ეს ბიჭები მართავენ და არასწორად მართავენ არასწორად შიფრავენ პრობლემებს და ზადა განათლებული კაცი ხარ ხო ეს კობახიძე არ ვიცი შენ იცი თუ არა ჰუმანიტარულ და ეკონომიურ საკითხებზე დავილაპარაკებია ვინ ეკითხება პარტიის ლიდერი ხარ რა ვითარი პოლიტიკური თანამდებობა არა გაქვს შენ აი მაშინ პარლამენტში და აი რაღაცა მეტი შრომის ისწავა ახლა შეჯიბრება და რაღაცები გავლილი გვაქვს ეს ძალიან ბევრმა სიარულები დაიწყო მოსკოვში მაგრამ ვერაფერსაც ვერც მიაღწევს სანამ თვითონ რუსეთის პოლიტიკური ელიტა არ შეიცვლება იქამდე არაფერიც არ შეიცვლება და მე სწორედ ამას გთავაზობ ზაზა იურისტი ხარ და ყველაზე კარგი და ჩემი საზრით პოზიტიური მათქმევინე ზაზა მთავარი შენ იცავდი შენი ამ ქრის წევრების უფლებებს ჩათვალე რომ მართლა საინტერესო და ღირსეული უფლება დამცველი იყავი საადვოკატო საზოგადოების შენ თუ ქალაქის მერობაზე პრეტენზია გაქვს შენ უნდა დაიცვა
თბილისის პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური, იურიდიული ღირსება და რაც თავარია თბილისი თუ კი ამას მიაღწევს, რომ ყველა უფლებები მისი იქნება აღდგენილი და ესე თქვა და წესრიგში მოყვანილი საქართველოს მოგვარდება. საქართველოს პრობლემას მოგვარდება და აი როგორც მერობის კანდიდატი აი 24 წუთს გითხოვდა მოდი გავუძეხი ამ საქმეს. აჩვენა თბილისელ მაყურებლებს რას ფიქრობ და როგორ ფიქრობ. მოდი ამ იმით დავიწყოთ რუსეთს აი ამ განცხადებით და აქედან მოყოლებული ალბათ ყველა სფერო და პრობლემა თბილისისა გაიშიფრება და შესაბამისად შენი პროექტების და შენი ხედვაც წარმოჩინდება. მადლობა რომ გვესტუმრე და გისმენ მე ასევე დაგიანოსოთ მინდა ნიკა სიმონიშვილი გვეყოლება მეორე ბლოკში. ზაზა მადლობა რომ გვესტუმრე. მე მინდა დიდი მადლობა მოგიხადო მოწვევისთვის. ნუ ეხლა ეს განცხადება არ ახალია და თო ჩვენაც დავხდით დამოუკიდებელი სახელმწიფო რუსეთის იმპერია ცდილობს რომ ჩვენ დამოუკიდებლობა მოსპოს. ჩვენ ვართ ხელში გაჩხერული რუსეთის იმპერიისთვის და აქედან გამომდინარე, ეხლა რუსეთის იმპერია რომ ამას ყოველ წელს გააკეთებს, მოდი ამაზე არ ვიმარჩიელოთ. თავარია ჩვენი ხელისუფლებას რა რეაქცია ექნება ამ განცხადებებიდან გამომდინარე. მე ვფიქრობ, რომ ოფიციალური სახელმწიფოს რეაქცია იყო საკმაოდ მობიერი და აქედან გამომდინარე მობიერი იყო, მათ არ აქვს ცნობიერებული ელემენტარულად რომ სახელმწიფოს მართავენ და ამ სახელმწიფოს ჭირდება დაცვა როგორც საერთაშორისო არენაზე, ასევე ქვეყნის შიგნით. და მე ვხედავ რომ დღევანდელი ხელისუფლება ვერ ართმევს თავს რომ დაიცვა სახელმწიფო ინტერესები როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, ამიტომ დღის ეს შიგში დადგა საკითხი რომ ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს ვინაიდან ქართველი საზოგადოების მოთხოვნებს ის ხელისუფლება დიდი ხანია არ პასუხობს. თქვენ და თუ გაიხსენეთ ჩემი ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის პერიოდი და თქვენ თუ გახსოვთ როდესაც მაგ თუ ხლართები გააკეთეს რუსებმა, მე ვიყავი პირველი დროშა შემოვიხვიე, გამოაცხადე ადვოკატთა კორპუსში მობილიზაცია, მანქანები წაველით და იმ საზღვრებზე, სადაც ჯარისკაცები იდგნენ, დავაფიქსირეთ ჩვენი პროტესტი და ვთქვით, რომ ქართველი ადვოკატთა კორპუსი არასოდეს არ შეეგუება რუსეთის აგრესიას. მე ვფიქრობ, რომ მაშინ მე ვიყავი ოფიციალური პირი სამართლის იურიდიული პირის ხელმძღვანელი და აქედან გამომდინარე დღევანდელი ხელისუფლებაც ალბათ ვალდებულია, რაც მე გავაკეთე, იგივე გააკეთოთ, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენი ისტორიული წარსულიდან გამომდინარე და დადგეს ქართველი ხალხის გვერდით, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა განაცხადა, რომ მათ სურს ევროინტეგრაცია, მას სურს ნატოში ინტეგრაცია, აქედან გამომდინარე, ხელისუფლება, რომელიც ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის ნებას, ის ხელისუფლება, მე ვფიქრობ დათო, რომ არ უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლებაში და ოღონდ უნდა წავიდეს არჩევნების გზით და არჩევნების გზით ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი პირობები, რომ ისეთი ადამიანები მოვიდნენ როგორც თბილისის მერის პოზიციაზე, ასევე საქართველოს ხელისუფლებაში, რომელიც იქნება ქართველი ხალხის ნებასურვილის გამომხატველი და იქნება მას საკმაოდ მკაფიო ოპოზიცია რუსეთის აგრესიასთან მიმართებაში და არ გააკეთებენ დიპლომატიურ განცხადებებს, რაც რუსეთის ცისქვეზე დაასხავს წყალს. მადლობა აი ამ განცხადებისთვის და არ ვიცი ეხლა მე მართა მაინტერესებს აზა, ანუ სადღაც 153 თუ 44 მილიონი არის. 3 მილიონი 800.000 თუ 4 მილიონი ვარ. რა არის ეს ყოველ 2 წელიწადს ულუფასავით გადმოგვისვრიან და გვეუბნებიან რომ აი დიპლომატიური არ აღდგება, არც უნდა აღდგება დიპლომატიური ურთიერთობები თუ აფხაზეთსა და გავიდნენ რა ამ ოკუპირებული ტერიტორიებიდან და იტყვიან რომ დაუშვეს შეცდომა, მოუხდიან საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებას ბოდიშს, მაშინ დიპლომატიური ურთიერთობაც აღდგება და მეგობრული ურთიერთობაც, მაგრამ შენ რო ჩექმას თავში გირტყავენ და გეუბნებიან რომ იცი რა, მე რასაც მინდა იმას გაგიკეთებ და მე მინდა საქართველოს ვაკესაბურთალოს დაგტოვებ, აქედან გამომდინარე ეს არის ჩვენ ისტორიას რო გადავხედოთ, ეს არის რუსეთის იმპერიალისტული ზრახვები, რომ საქართველოს ან უნდა იყოს რუსეთის შემადგენლობაში, ან საერთოდ არ უნდა იყოს. აქედან გამომდინარე დათო შენ ბიზანტი ახსენე და რომის იმპერია და იმპერიები, რომლებიც ამას უკეთებდნენ, თან 21 საუკუნეა ეხლა პატარა ერებს ის იმპერიები აღიხვავენ და გადაშენდნენ. აქედან გამომდინარე, თუ რუსეთის ეს იმპერიალისტური განწყობის მქონე ხელისუფლება გონს არ მოეგება და ისეთ პატარა ქვეყანას, მართლმადიდებელ ქვეყანას
ჯერ ერთი ორივე ვართ მართლმადიდებული სახელმწიფო. როგორ შეიძლება მართლმადიდებულ სახელმწიფოზე ასეთი აგრესია, ხო? რასაც რუსეთის იმპერია იჩენს, აქედან გამომდინარე, ამაზე მე ხლა დროის დაკარგვას აღარ ვაპირებ. მე ვამბობ, რომ ქართული საზოგადოება დღეს დგას მყარად, ქართული საზოგადოება ერთიანია და ქართულმა საზოგადოებამ ყოველთვის გამოხატა მკაფიო პოზიცია რუსეთის აგრესიასთან მიმართებაში. აბსოლუტური უმრავლესობა საქართველოსი ფიქრობს, რომ ჩვენ უნდა გვქონდეს ევროპული ინტეგრაცია და ამ გზით მივდივართ ჩვენ და ძალიან კარგია თუ გვეყოლება ისეთი ხელისუფლება, რომელიც საქართველოს ამ გზაზე დააყენებს და იქნება არაკორუმპირებული მმართველობა. საქართველოს ყველა დიდი პრობლემა არის დღეს კორუფცია, დათო. ასეთი კორუფცია შეგეკითხები რა ზაზი. ხაუკლით ყუპის სალივით გავს ჩვენთან არსებული აი ყიმყიმა კორუფცია რუსულთან. სანგვან მაგას ვამბობდი დათო. იმაში რა ქვია, აი ვერცეც ეგ უნდა მეთქვა, კი. ბელორუსიაც იგივეა რა, ეს რუსეთს უნდა რომ თავისი რეჟიმი მართლობისა განამტკიცონ სხვა ქვეყნებში და არ იმუშავებს ჩვენ ვერ შევეგუებით აი იმას რაც ფაქტია რომ გვაგუებს დღევანდელი ხელისუფლება იმას რომ საქართველო უნდა იყოს კორუფციის ჭაობში და საქართველოს უნდა მართავდეს აპროტესტებთ არა აპროტესტებთ დათო მაგრამ ადგა და არჩევნები გაგიყალვა გადაწერა ოქმები და ჩვენი დღევანდელი ვაი ოპოზიცია ადგა და პარლამენტში შევიდა მე შენთან ვიყავი დეკემბერში მაშინ იანვარში უბრალოდ კოვიდი მქონდა და სახლიდან ჩავერდე და ჩვენ მაშინ ვამბობდით რომ თუ ქართული ოპოზიცია არ შევა პარლამენტში ივანიშვილის რეჟიმი დასრულდება ვინაიდან ივანიშვილის რეჟიმის გათეთრება იქნება იმ გაყალბებულ არჩევნების შედეგად შექმნილ პარლამენტში შესვლა რომელიც დღეს ივანიშვილმა და კობახიძემ და ძმალმა მისმა შესთავაზეს ქართულ საზოგადოებად. მე მახსოვს ჟურნალისტების განწყობა 100%-ის იყო, რომ არავინ არ უნდა შეცვლილიყო. მე მახსოვს არა, ნიკა გვარამია მახსოვს პირდაპირ ეთერში მოაწერინა ხელი ნაციონალურ მოძრაობას ვიქ არ შევიდოთ. აპრილამდე ესე უნდა ყოფილიყავით დათო და ოქტომბრამდე და ოქტომბერში იქნებოდა არჩევნები, სადაც ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებას ექნებოდა შავი დაღი დასმული, როგორც ეს ცივილიზებულმა მსოფლიომ დაუწვა რა ქვია იმას ხუთენის რეჟიმს და სხვა რეჟიმებს. როდესაც ხდება არჩევნების გაყალბება კი არა დათო. როცა არჩევნების შედეგების გადაწერა ხდება და ცესკოში აიტვირთა გაყალბებული და გადაწერილი ოქმები და ამას უყურებს მთელი საზოგადოება და შედიხარ შენ პარლამენტში და ლეგიტიმაციას უკეთებ. მე ვსვავ კითხვას. ამ ქვეყანაში პირველ რიგში უნდა გაირკვას ვინ არის რეალური ოპოზიცია და ვინ თამაშობს ოპოზიციონერობას. აი მე ვფიქრობ, რომ ვარ რეალური ოპოზიცია. დამიჯდეს ადამიანი ნებისმიერი და მითხრათ, რომელიც შევიდა პარლამენტში. თქვა თქვენ ოპოზიცია. კი ბატონო, მე წამოყვებით იმაში, რომ იმიტომ შეხვედით, რომ შარლ მიშელის დოკუმენტი შესრულებული იყო. იმიტომ შეხვედით, რომ სასამართლოს რეფორმა განხორციელებული იყო. სასამართლო რეფორმის განხორციელებაზე ბიძინამ უარი გითხრათ და უზენაეს სასამართლოში მიუხედავად იმისა, რომ ჩვენმა მეგობარმა დიპლომატებმა გააკეთეს განცხადება დათო და მაინც ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა ის გააკეთა რაც უნდოდა ეს ხალხი დარჩა მაინც პარლამენტში ხო ამბობდნენ რომ იმიტომ შევედით რომ სასამართლო რეფორმა განხორციელდებოდაო აი დარჩით პარლამენტში ეხლა ადგა და კობახიძემ თქვა რომ 53%-ო თუ ჩვენ ვერ ავიღეთო არჩევნებს არ ჩავატარებთო ეს იყო ხო მისი განცხადება ადგა და მაინც დარჩნენ პარლამენტში და ხალხო გეკითხებით თქვენ თუ ოპოზიცია არ ხართ მაშინ თქვით რომ ხართ ბიძინა ივანიშვილის სატელიტი ძალა რომ იმ ადამიანებმა ვისაც მიგვაჩნია რომ ვართ ოპოზიციური სპექტრი და ვისაც გვინდა რომ ქვეყანაში სიტუაცია შევცვალოთ მაშინ გითხარით რომ თქვენ ხართ პარლამენტში თქვენ პარლამენტში უნდა იყოთ და დაანებეთ თავი ამ საქართველოს ამ დატოვეთ ეგ პარლამენტი ხო ამბობდით რომ იმიტომ შეხვედით რომ შარლ მიშელის დოკუმენტი შესრულებული ხო არ შესრულდა ეს დოკუმენტი აქედან გამომდინარე საერთოდ თვითონ ეს ინგა გრიგოლია რომელიც ამბობდა რომ არ უნდა შესულიყვნენ პარლამენტში და შემდეგ ამბობდა რომ უნდა შესულიყვნენ პარლამენტში და შარლ მიშელის დოკუმენტის შესრულებაზე ემუშავა ოპოზიციას ეხლა მე უყურებ პოლიტიკურ გადაცემას პირდაპირ მოუწოდებთ რომ გამოდითო რატო არ გამოდიან და მაშინ ჩვენი ადამიანებს ვინ პოლიტიკაში არიან და ბიძინა ივანიშვილის ფაქტიურად გაყალბებულ პარლამენტს უკეთებენ ლეგიტიმაციას მაშინ უნდა კაფიო განცხადება გააკეთონ რატო არ გამოდიან მე ვარ მონდომებული იმისათვის რომ ერთი კონცეფცია შემუშავდეს რომ დავამარცხოთ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი საერთო კონცეფცია უნდა შემუშავდეს გამყალბებლებთან მიმართებაში
და მე მაქვს ესეთი პოზიცია, რომ ყველა ის მასწავლებელი დათო, ყველა ის დირექტორი, ყველა ის ბავშვთა ბაღის პირველი პირი, ვისაც არსებობს მტკიცებულებები, რომ ბავშვების მშობლებს იბარებენ და ეუბნებიან, რომ ამდენ ხმას თუ არ მომიტან, შენ შვილს გავაგდებ საბავშვო ბაღიდან. ამაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ ეს ხალხი უნდა დაისაჯოს. მათ უნდა იცოდნენ, რომ როდესაც მოვა რეალური ოპოზიცია ქვეყნის სათავეში, ეს ხალხი დაისჯება. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ კორუფციის ჭაობში შოთაძის უწყებამ რომ ჩაფლო მთელი საქართველო, დათო გაოგნებული ვარ. აი ოლიმპიური ვარსკვლავის თემა 20 მილიონი ჩამოაწერო საგადასახადო ვალდებულება, რომ კომპანია გამართულიყო წელში და იპოთეკაში ჩადებული ქონება, რომ ახალი კომპანია რომ შემოვიდო და გაესტუმრებინა ის ვალი. რადგან და იპოთეკა ახალი იპოთეკარი შემოიყვანეს, წარმოგიდგენია და ახალი ფართები დაუსრეგისტრირეს, ახალი ფართები ადამიანს, რომელიც ციხეში 28 მილიონი ლარის მითვისების გამო მისმა დამ, მის მიერ გაცემული მინდობილობით 5 მილიონის ქონება დაირეგისტრირა. შოთაძეს მეუბნები, რომ ფულის გათეთრებაა მეთქი. როგორ შეიძლება ადამიანმა 4 მილიონ 3 მილიონი ევრო, ისა დოლარი გადაიხადოს 4 მილიონ 300.000, რომელსაც სატესტებო კაპიტალი 2010 წელს ქონდა 200 ლარი. ეს არის ფულის გათეთრება. პასუხს არ მცემენ. ისეთი კორუფცია დათო მე ამ ქვეყანაში როა არ მინახავს და აქედან გამომდინარე ვამბობ ხალხო რომ ჩვენ ვისაც გვინდა რომ ქვეყანა განვითარდეს, ვისაც გვინდა რომ თბილისი გახდეს თბილისი, ვისაც გვინდა რომ თბილისელები ქუჩაში რომ გავლენ იღიმებოდნენ, სახეზე მათ დაუბრუნოთ მომავლის იმედი, ჩვენ უნდა ვთქვათ, ერთად დავდგეთ და შევთანხმდეთ რომ ვინც არჩევნებს აყალბებს ციხეში, ვინც არიძიებს და კორუფციას ქმნის ციხეში, მათ უნდა ეშინოდეთ დათო, რომ მოვა ახალი ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც ექნება სხვა ისა განწყობა ქვეყნის განვითარების, რომელსაც ეხება სხვა ხედვა, როგორ შეიძლება საბჭოური პროკურატურა ყავს ქვეყანაში, თუ ვიღაც არ დაურეკავს დათო, თუ ვეუბნები შოთაძეს, რომ ფულის გათეთრება არ შეიძლება ამის გაკეთება, პასუხს არ გცემენ. რო შედიხარ დათო სააკაშვილის რეჟიმმა, ახლა გონიერი კაცი ხარ. მთელი მთავრობა, აი კორუფციაშია ჩაფლული დათო. კორუფცია არის, ბიჭო, ხაპრების მოყოლაში არის 10 წლიანი გეგმა ხრუშჩოვი. ხო და მე იმიტომ ვიძახი, ვიღაც ეწავს საოცრებას გეუბნები რა. განათლების მინისტრი გამოდის და 10 წლიანზე, როდესაც ბოლო ჩეკლაშია საქართველოში განათლება. ფინანსთა მინისტრი გამოდის, ისიც იგივე სისულეს. იმიტომ რომ კორუფციაშია ჩაფლული დათო. აი გვაბოლი. ფულის გათეთრება, მიდის სასტიკი გათეთრება. ეს ქვეყანა ამ უბედურებიდან ვერ გამოვა. ივანიშვილმა ამიცინ თქვა, რომ მეო ყველაზე კარგი ის გავაკეთეო, რომ პოლიტიკაში ჩავდე ფულიო. შეტალო ცვილო, ნაციონალურ მოძრაობა 9 წელი წავიდა. მე ერთ რამეს გაგახსენებ, შენ ძალიან ჭკვიანი კაცი ხარ, საბჭოთა კავშირმა ატომური ბომბი გამოიგონა თუ არ ვწდები 59 წელში. 9 წელში გაისურვა. ხო, 10 ივლისს გამოსცადეს, ხო, ბერია. 4 წელი იყო გასული მას შემდეგაც საბჭოთა კავშირი ომის შემდეგ განადგურდა. საერთოდ ქვეყნის განვითარება დამოკიდებულია აი ეს ძალიან დიდ სპორტულ მიღწევებზე. გერმანია მსოფლიო ჩემპიონი გახდა 1954 წელში. გერმანია, რომელიც საბჭოთა იმპერიამ მიწასთან გააწორა 9 წელი დათო საკმარისია იმისათვის, რომ ქვეყანა წარმოდგე, არა. წარმოდგე კი არა. განავითარო და ესენი იძახიან ვაიმე მჟავანაძე მე ეხლა იცი რა არის ნაციონალები აღარ ყოფნით. ეხლა იწყვიან აი მჟავანაძე მის რო გააკეთა, იმიტომ ვერ არის ქართული ოცნება წარმატებულიო. ესა მაბატი ერაზალა 47 წელს ერხარდი იჯდა იქ დირექტორად დასავლეთ გერმანიამ მთელი ნაცისტური რეიხის ეკონომიკის დონეს მიაღწია. საოცრება მოხდა 2 წელში. 2 წელიწადში ბიჭო ეს რატო იცი? 9 წელში მსოფლიო ჩემპიონი გახდა გუნდის სპორტული. კარგი მენეჯერები იყვნენ. არა და ფულს არ იპარავდნენ. ბიჭო ვინ მოგაპარიდებდა ფულს? არ ხდება იქ ეს რა იცი? ხო და ფულს არ იპარავდნენ. მიგრაციის ისეთი ნორმებია იცი და ახაც ესაა შესაძლებელი. არ შეიძლება კაც ემჩნევა სახეზე რომ ბანდიტი დაისაა და მინისტრებად ინიშნებიან. ალ კაპონეს დროს იყო კაცი ციხიდან ფულს რო იპარავდა და ის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დროს დაფიქსირდა. მეუბნები რომ ადამიანი არის ციხეში 28 მილიონის მითვისების გამო და მისი მინდობილობით მისი დაირეგისტრირებს 5 მილიონის ქონება. გამოიძიებენ კი არ იწიებენ. მეუბნები რომ
200 ლარი რო აქვს კაცო ეხლა მე და შენ დათო რო წავიდეთ და 4 მილიონი ვიშოვოთ 4 მილიონი რო ვიშოვოთ არ დაგვიჭერენ დაგვიჭერე როლია გაგვარსავე ზაზა მოდი საქმიანი საუბარი გავაკეთე ეგ არის საქმიანი საუბარი კორუფცია ბიჭო მომისმინე ახლა შენ იცი აი ჩემის აზრით აი ყველაფერს რომ მოეჭირები შენ ერის ესე ვთქვა მდგომარეობით გინდა ხალხის ცხოვრების პირობები გაუმჯობესო ქალაქია ქალაქის სპეციფიკიდან გამომდინარე ძირითადი ხედვა შენი უნდა იყოს ცხოვრება რომ როგორმე გასაზრისი იყოს თბილისში და ხა პრინციპში მაინც ყველაზე მაღალი ცხოვრების დონე საქართველოს თბილისში არის მაგრამ კიდევ უფრო მეტი არის გასაკეთებელი შენ თუ ახლა გეოპოლიტიკურ თემად აირჩიე კორუფციასთან ბრძოლა დროს დაკარგავ და ენერგიას დაკარგავ მარტო ერთი კაცი მერობის კანდიდატი ამას ვერ გაქაჩავ შენ თუ შეძლებ რომ შენი ადმინისტრირებით აი ქალაქში რა პრობლემებიც არის იქ რომ აღკვეცო ეს დათო თუ კორუფცია არ მოსპერა მე თუ მაგას გეუბნები კაცო სისტემას თუ აწყობ ისეს რომ თბილისში რაც შენი მეურნეობა იქნება იქ რომ არ მოხდეს ეს უკვე გამარჯვება 60% ქვეყნის პრობლემისა მოიქნება აი ამის პროგრამა დადები როგორ გაასუფთავებ აი ამ ქალაქის ესე ვთქვათ სამეურნეო გაწოლას უკთა ხორებისაგან რა ქვია ტენდერებში ტრადიციულად გამარჯვებული ტიპებისაგან აი ძალიან ბევრი სამუშაო მე ვთქვი რომ დაიდოს უნდა კონცეფცია მე ყველაზე დიდი კონცეფცია და თუ ამ ქვეყანაში თუ რამეს გინდა რომ მიაღწიო არის შენს ადმინისტრაციაში კორუფციის ბუდის აღმოფხვრა თუ ის მე როდესაც შევდივარ და ვფიქრობ აი ბევრს ვფიქრობ რომ აი გავხდე თბილისის მე რას გავაკეთებ თუ კორუფცია არ აღმოფხარი დათო თუ არ გაწმინდე კორუფციური ელემენტებისაგან თბილისი ვერც ტენდერ ჩაატარებ ობიექტურად დათო ვერც ვერავის ვერ მიიღებ და ვერც პროფესიონალ კადრებს ვერ მოიყვან ხო აქედან გამომდინარე მე შენთან ვთქვი თბილისში თუ მე გავხდი თბილისის მერი ყველაფერი ჩატარდება ტენდერი კონკურსი ჩატარდება პირდაპირ ეთერში და ყველა მოქალაქე დაინახავს თუ ვინ გაიმარჯვებს ასევე იქნება სახელშეკრულებო ვალდებულებები მე ხლა შევედი და მე ვნახე დათო ხელშეკრულებები ზაზი გამაგებინე რა ახლა აი დაუკვირდი მე თუ არ ავსდები სადღაც 300 თუ 350,000 ბავშვი არის თბილისში საბავშვო ბაღების სრული რეორგანიზაცია საბავშვო ბაღებს უნდა სკოლების სრული რეორგანიზაცია არის მოსახდელი მე არ დამავიწყდება ფულს საიდან მოვიტანო და თუ კორუფციისაგან არ გავწმინდე ხო და მაგას გეუბნები მათო გამოაცლი აი რასაც ეძახიან აი ბიუჯეტი აი თბილისის ბიუჯეტიდან წოვენ 50% არ დარჩება სამსახურში უნდა დაუყარო იმიტომ რომ პარტიული აქტივი არის დღეს დასაქმებული შენ თუ ნახე უგულავა იჯდა ინგა გრიგოლიას ეთერში და თქვა ჩემი ბრალიო რაც მე დამაბრალესო 50 მილიონი მივიტვისეო ეხლა კალაძეზე რო გავავრცელო 1,4 მილიარდ მიტვისებულიო ეხლა ეს ფული მე თუ არ მოვატანინი ამათ თუ ეს 50% ვერ მოატანინებ არა კანონით კაცო ეს ხალხი თუ არ მოვაშორე ვიზეთ ეს ფული დათო არის გაცემული მე თბილის მოვაშორე მაგრამ იცი რა არის ახლა შენ მომისმინე პოლიტიკურ ბრძოლაში შედიხარ სისტემასთან რომლის სათავეში ქართული მერზე არის დამოკიდებული არა ბიჭო შენ თბილისში აი მაგათო ჩაუკეტავ ესე ვთქვა ამ ბიუჯეტის გატანის ტექნოლოგიებს ნახევრად მოგებული იქნება 50% ადამიანი და თუ არის დასაქმებული რომელიც თბილისს აჭირდება შევამცირებ თუ გახდები მე შევამცირებ იმიტომ რომ პარტიული აქტივია და თუ დასაქმებული კი გავუშვებ და ეს თანხები მართულ იქნება საბავშვო ბაღებისკენ, სკოლებისკენ. დადები რა გეგმა, დადები. ზაზიგო გეგმა რომ ამას ვაპირებ. ეს მე გავკეთებული მაქვს ადვოკატთა ასოციაციაში და არა, აქაზა, ამ მეთოდით ვიქნები მე თბილისის მერი. თბილისში ჩემი მერობის დროს ვერც ერთი ადამიანი ვერ ისარგებლებს სამსახურებრივი მანქანით. ეს იქნება გამორიცხული. რა გახსიზავს. ეგ იქნება გამორიცხული. მაშინ მე მეცას გეტყვი. და თუ ეგ გავაკეთე მე ასოციაციის თავმჯდომარე ვარ. გავაკეთე, გავყიდე ხალხო მანქანები და მეტროში რომ ჯდებოდი და ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე მეტროდ დადის. ესევე არის 8 წელი ხალხო. მე თქვენთან ერთად მინდა ვიარო ავტობუსით, იმიტომ იქ ადამიანები მეტყვიან რა უჭირთ. მე თქვენთან ერთად მინდა ვიარო მეტროთი. დაცვა და ეგეთ სასაცილო რაღაცეები, რა თქმა უნდა, მერიაში მოიწოვა.
ღევანდელი საიმისი ინგლისის პრემიერ-მინისტრი ლონდონის მერი რო იყო არა უარეს გეტყვი ველოსიპედისტას ევროპის ადამიანის უფლება და სასამართლოში მოსამართლეები მეგობრებო 100% დადიან ველოსიპედებით აქ უბრალოდ დეპარტამენტის ხელმძღვანელები დათო მანქანებით ხო დადიან მაგრამ ეს მანქანა მიდის მერე და მისი დედიკო მამიკო სიდედრი უნდა წაიყვანონ და ბოდიში და თმის ვარცხლილობა უნდა გაიკეთონ აი ამან დახუპა საქართველოს ჩვენ უნდა შევქმნათ თბილისში ჩვენ ვართ უღარიბესი ქვეყანა და ჩვენ თვითოული თეთრი თბილისმა თუ არ დახარჯა თბილისის განვითარებისთვის ეს ქვეყანა დაიღუპება ჩვენ ივანიშვილის რეჟიმმა შეგვიყვანა ძალიან დიდ კორუფციულ ჭაობში და ჩვენ საჭირო ავირჩიოთ ისეთი ადამიანი ვინც თავისი წარსული ცხოვრებიდან არასოდეს არ ყოფილა ფულის მომპარავი ის კი არა ყველა ამბობს რაიმე გავხდები და არაკორუმპირებული ადამიანი ვიქნებ ოფიციალურად მოგიწევ როგორც მერობის კანდიდატის იმისი პროექტის თუ პროგრამის პრეზენტაციაში განწყობები უკვე ცნობილია შენ და მე მახარებს რევოლუციური გარღვევები გინდა ძალიან სხვა რამე შეიძლება და თუ გააკეთო აბა საბავშვოები როგორ უნდა ვაშენო თუ ის 50% არ გაუშვი რომელიც პარტიული აქტივია აი მე რომ შესაძლებას ვიყო და შენ რომ მერი გახდე იცი რას მოვიტყოდი დავავალებდი აი შენი ისა რა ქვია რას ეძახიან ვიზავი არ არის მოსამართლეები აი მოსამართლეებს 70% ციხეებში კი არ ვაკროებდი გას იზოლებით შრომაზე მოგაბაგროთ იმას მერის და ეს გამწვალებებში აი ეს იცი რა არის თბილისის გარშემო ცელოფანებს ვიაკდელი თბილისს აი ციხეში არ გაუშვებდი ამის წინ ვიყავი საპატიმრო პერიოდში და აი მე და ჩემმა მეუღლემ გავისერნეთ თბილისის ზღვაზე იცი რა ანტისანიტარია იცი ბიჭო მარტო თბილისს საშინელება ხეთის გზაზე გარშემო სუპოთლები იყვნენ პატრონი არ აყავს იცი აი მათა გასასუფთავებელია თბილისის სადარბაზოები მოსავლელია რაღაცა დიდი თბილისში ნახევარი ბიუჯეტი თბილისის ნახევარი ბიუჯეტი რომელიც დღეს არამიზნობრივად იხარჯება მოხმარდება საბავშვო ბავშვებს სკოლებში ჩემი მერობის პირობებში ყველა ბავშვი სკოლაში მიიღებს საჭმელს როგორც არის ნორმალურ ქვეყნებში გამიხარდება და ეს შედედებული რძეები და რაღაც სისულელები აი მოკლედ გეტყვი რა დრო აღამჩება სომეხი ბიჭი იყო ძალიან კაი კაცი იყო რა ელიას თაზე ცხოვრობდა 2600 ძროხა ყავს სარატოვშიო თან ჰოლანდიური ძროხები 42 კამაზი ყავს ჩამოსვლა მინდაო ჩემ ფერმა აქვიდა გადმოვიტანო და მიმასავლე ვინ გადამიწყვიტავსო და ბათქვევიდი ეგეთი ხალხი ჩემთან გამოუშვი კაცო მაცალე თუ გავხდები მე სადმეო თბილისის გარშემო ფერმა მომცენო და ყველა სკოლის ბავშვსაო ზეს მივაწვიო ესე იგი 200 გრამ რძეს დავალევინებ 2600 ძროხა ძალიან დიდი ციფრი არის ზეგი სოფლის მეურნეობის სამინისტროში იარა თქვენ რო გიჟები ხართ ჩუქრითო ფაქტიურად 2000 გარეწრები არიან დათო იმიტომ რომ არა დათო არა აი არასწორია და რატო არა მაგ ეხლა არა იმიტომ რომ ზერო შემოდის შედედებული ზერო შემოდი წილში ცხედა და რაში ატყობთ ამის შემოტანა იმიტომ ვატყობ რომ კორუფცია მოისპობა სახელმწიფოში სახელმწიფო განვითარება ზაზა შენ თუ რამე კარგ პროექტს შესთავაზე კარგი ინვესტორი წესიერ ადამიანებს თბილისი არ უნდა იყოს, იცი, გამოკიდებული თურქულ ბაზარზე. დათო, იაპონურ მანქანებს გამოუშვებ თბილისში, იცი რაიონია? ელექტრომანქანები. ხო, იცი რაიონია, უბრალოდ იცი, უბრალოდ თბილისში არ უნდა ჩაუჯდე არა. ზაზა, ოფიციალურად, როდესაც შენი პროგრამით მოხვალ, ერთ საათს დაგიქო და მოუყევი ხალხს, რას აპირებ და დიდი მადლობა, დათო. შენს მეტი არავინ მეძახის, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მაცალე ზაზიკო ერთ წელს ყველა მერობის კანდიდატს კონკრეტულად გავალებ. თუ ეხლა მოხალთ ამ დღეებში თქვენი ხედვა აი ამ რუსეთის თავხედურ და უტიფარ განცხადებას დაგვიფიქსეთ უნდა ვიცოდეთ იცით არჩევით თანამდებობაზე მიდის ვინ ქართული ინტერესების გამხატველი თუ არუსებთან ჰუმანიტარულ და ეკონომიურ საკითხებზე მომლაპარაკება ეგეთი მარტო ერთი კაცია ეგეთი საქართველოს ეს არის ივანიშვილის მსგავსი, რა ქვია, ის კობახიცე. სხვა ამას არ იკადრებს. რამაც ხვევინა ეს. ამას არ იკადრებს არავინ. თვითონ ქართულ ოცნებაში ალბათ ცხვენიათ. ეს არის მოღალატეობრივი განცხადება. კაპიტულანტურია. მადლობა ზაზა. კარგი ადამიანი ხარ ზაზა ხატიაშვილი მერობის კანდიდატი გახდა ჩვენი სტუმარი.